საქართველო აღებულ კურს არ შეიცვლის ქვეყანა ავღანეთის სამშვიდობო მისიაში მონაწილეობას განაგრძობს და ავღანეთიდან ქართული კონტინენტის გამოსვლა მხოლოდ 2014 წლიდან სამშვიდობო მისიის დასრულების შემდეგ დაიწყება. თავდაცვის მინისტრობის კანდიდატის შეფასებით მისიაში მონაწილეობა ისტვირთი და ვალდებულებაა, რაც საქართველომ საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის აიღო. ეს განცხადება ირაკლი მალასანიამ გუშინ დაღუპული კაბრალის სამძიმარზე ხელვაჩაურის რაიონში გააკეთა. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ჩვენი სახელმწიფოს ვალდებულება, ეს არის ის ტვირთი, რაც საქართველოს საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის აიღო და ეს არის ომი. ჩვენ ომში ვართ, საომარ მოქმედებებში ვართ, ამიტომაც ესეთი ტრაგედიასგან დაზღვეული არც ერთი არა ვართ. გაგრძელდება ეს მისია, ვიდრე არ დასრულდება ჩვენი მისია. თქვენ იცით, რომ 2014 წლისთვის იწყება და იგეგმება პრაქტიკულად გამოსვლა საერთაშორისო ძალების ავღანეთიდან. სწორედ მას მერე ჩვენ დავიწყებთ უკვე ზრუნვას ჩვენი ბიჭების სამშობლოში დაბრუნებაზე.